მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვრჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძევარ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ გადაცემაში რინოპლასტიკის შესახებ, ანუ ცხვირის ოპერაციის შესახებ. ზოგადად რამდენად რეკომენდირებულია, როდის არის რეკომენდირებული ცხვირის ოპერაციის ჩატარება, რა უნდა ვიცოდეთ ოპერაციამდე და ოპერაციის შემდგომ, რომ თავიდან ავირიდოთ გართულებები. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობს კლინიკა კუზანოვის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით ლიკა, მადლობა გქონდით გადაცემაში მონაწილეობისა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ისმენთ, მე ვიპასუხოთ ყველაფერზე. მადლობა კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რომ ავხსნათ ზოგადად, ანუ რა არის რინოპლასტიკა და რამდენად ასე ვთქვათ გავრცელებული არის ეს ოპერაცია და რამდენად მოთხოვნადია ზოგადად საქართველოში და მსოფლიოში. რინოპლასტიკა ეს რა ხალხ ცხვირის ოპერაცია და ცხვირის ოპერაცია შეიძლება იყოს ხალხ სხვადასხვა მიზეზებით და მიზნით დაკეთებული. როდესაც მხოლოდ ფორმის შეცვლა შესაძლებელი, ეს არის მხოლოდ რინოპლასტიკა, ესთეტიკურ თვალსაზრისით გაკეთებული ცხვირის ოპერაცია და ასევე გვაქვს ცხვირის ოპერაციები, როდესაც არის სუნთქვის პრობლემა, შეიძლება იყოს ზიდა გამოდებული, შეიძლება იყოს ნიჟარები და ასეთ შემთხვევაში ამას ქვია სეპტორინოპლასტიკა. საქართველოში რაც შეეხება მის გავრცელებას, ნუ კავკასიური ცხვირებიდან გამომდინარე, ანუ ძირითად შემთხვევაში მაინც არის ხოლმე დიდი ზომის ცხვირი, ეხიანი, დაშვებული და ნუ საკმაოდ ხშირია ეს. შესაბამისად მომართვიანობა ძალიან ხშირია და საქართველოში პირველ ადგილზეა რინოპლასტიკა პლასტიკურ ოპერაციებში. გასაგებია. ზოგადად აი ცხვირის ოპერაციის რამდენი ტიპი არსებობს, ასე თუ გვაქვს გამოყოფილი ეს ტიპები და რომელი არის უფრო მოთხოვნადი ამ ეტაპისთვის? ტიპები ზოგადად ცხვირის ოპერაციის არის, აი თქვათ პირველადი ცხვირის ოპერაციები არსებობს, როდესაც პირველად კი ანუ გაუკეთებელი ოპერაციებელი ცხვირი და არსებობს ასევე ცხვირის რეკონსტრუქციები, როდესაც ერთხელ ან რამდენჯერმე გაიკეთა პაციენტმა ოპერაცია, აიყო არასასურველი შედეგი, ან სუნთქვა უჭირს, ან ტრავმა მიიღო თქვა ოპერაციიდან მალევე და შეიცვალა ფორმა, ან უბრალოდ ნუ არ მოწონს ცხვირის ფორმა და უნდა რომ კიდევ ერთხელ შეიცვალოს ცხვირის რეკონსტრუქციები, მაგრამ ეს უფრო შედარებით ნაკლებად არის. ყველაზე ხშირი არის აი პირველადი ცხვირი, რომელიც ანუ ძალიან ფართო გავრცელებისაა და უკვე 16 წლისასაკიდანაც ძალიან ხშირია და ყოველს სურვილი აქვს და ნუ და იკეთებენ ძალიან ხშირად. გასაგებია. ლიკა, რა მეთოდებით ტარდება ამ ეტაპისთვის ოპერაციები, ზოგადად ცხვირის ოპერაცია კონკრეტულად და რომელია ასე ვთქვათ უფრო მიხებული მოთხოვნადი ამაზეც რომ ვისაუბროთ? არსებობს ორი ტიპის ორი მეთოდით გაკეთება ცხვირის ოპერაციას, არის ღია და დახურული მეთოდები. ანუ ღია მეთოდის შემთხვევაში განაკვეთი კეთდება ცხვირთან წინაც და მთლიანად ხდება ცხვირის ასე ვთქვათ გახსნა. და დახურული მეთოდის შემთხვევაში აქ ნაწილური არ რჩება და არის მხოლოდ ნესტოში შიგნით იჭრება და ეს ეკეთება, მაგრამ დღესდღეობით უფრო მეტად ხშირად გამოყენებადი მაინც არის ღია ოპერაციები, მაგრამ საქართველოში მინდა გითხრათ, რომ ორივე ტარდება უფრო ხშირად მაინც ღია მეთოდით და ეს მაინც არის პლასტიკურ ქირურგზე დამოკიდებული, ვის როგორი მიდგომა აქვს. ორივესაა რა თქმა უნდა პლუსებიც და მინუსებიც. მე პირადად ჩვენთან კუზანოვის კლინიკაში ღია მეთოდით მუშაობ, თუმცა იყო დრო, რომ წლების წინ თავიდან დაიწყეს ახაც დახურული მეთოდით და შემდეგ გადავიდნენ უკვე ღიაზე. გასაგებია. და ყველაზე მთავარი კითხვა, რაც ძალიან ბევრს აწუხებს, რომ რა ასაკიდან შეიძლება რომ ჩავიტაროთ ცხვირის ოპერაცია, რადგან შეიძლება რაღაც პატარა ასაკში უნდა, ან თუნდაც ვინ შეიძლება გადაწყვიტოს ვიღაცამ 60 წლის შემდეგ და რა ასაკია მიღებული და რა? ესე იგი 16 წლიდან უკვე ძირითადად შესაძლებელია ხოლმე, მაგრამ ეს 16 წლის მაინც მაინც არ არის ის, იმიტომ რომ კეთდება ოპერაცია უკვე როდესაც ჩამოყალიბებულია სახის ჩონჩხი, ძვლები, ფტილები და ძირითადად შემთხვევაში 16 წლიდან უკვე კეთდება, მაგრამ მაინც უნდა ინახოს პაციენტი ინდივიდუალურად, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება სხვა მოგვიანებით მოხდეს ჩამოყალიბება. რაც შეეხება 16 წლამდე, ასაც ამ შემთხვევაში მხოლოდ მაშინ კეთდება, თუ არის სუნთქვის პრობლემა და მარტო ძგიდის გაკეთება ხდება თუ პლასტიკური ოპერაცია, იქამდე არ კეთდება. და რაც შეეხება ზედა ზღვარს, ესეთი შეზღუდვა არ არსებობს, ნებისმიერ ასაკში შეუძლია ცხვირის ოპერაცია დაიკეთოს პაციენტმა, მაგრამ მაინც ერთად ესე არ არის ხოლმე, უფრო ხშირად 40 წლამდე არის ხოლმე შემთხვევები, მაგრამ არის იშვიათად, რომ ხოლმე ასაკში გაუკეთებია. ეხლა
თუ არის ასე ცალკე გამოყოფილად რისკ ჯგუფები, ვისთვისაც მაგალითად არ შეიძლება ცხვირის ოპერაციის გაკეთება და მიზეზი რა შეიძლება იყოს, რომ ვერ ჩაიტარო ცხვირის ოპერაცია. Ну, ეს რაღაცა კონკრეტული აბსოლუტური უკუჩენება არ არსებობს, რომ არ გაიკეთოს პაციენტმა, მაგრამ ნუ მოდიან პაციენტები ყველანაირი დაავადებით, ხო, იგივე კარდიოლოგიური დაავადებები, ნევროლოგიური, ყოველ შეხრიანი დიაბეტი, ასთმა და სხვა მრავალი შეიძლება ქონდეს. ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებას მიეღწევა ჩვენს კოლეგებთან ერთად, ნუ დაავადებას აფთმის მიხედვით, თქვა ნევროლოგთან, კარდიოლოგთან, ხდება დამატებითი გამოკვლევების ჩატარება და იმის მიხედვით ერთად ვიღებთ გადაწყვეტილებას, თქვა იმ კონკრეტულ შემთხვევაში რამდენად შესაძლებელია, რომ აკეთოს ცხვირის ოპერაცია და თქვა რომელი მნიშვნელოვანია რომ პაციენტისთვის თქვა ცხვირის ოპერაციის გაკეთება, თუ ისეთი სერიოზული დაავადება აქვს, რომ არაფერს ჩარევა და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ ვაკეთებ ცხვირის ოპერაციას. და ასეგებია. და თავდაპირველად სანამ გადავწყვეტთ ოპერაციის ჩატარებას ცხვირთან დაკავშირებით, აი როგორ ხდება დაგეგმა, პროცესი როგორი არის, რა უნდა ვიცოდეთ ოპერაციის ჩატარებამდე? რა პროცედურებს გადიან პაციენტები, რომელიც თუნდაც თქვენ მოგმართავენ? კი, პირველ რიგში რა თქმა უნდა იწყება პაციენტის კონსულტაციაზე მოსვლით და ჯერ გავისაუბრებით პაციენტს, რომ თავი ისე რომ გავიგოთ თქვენ პაციენტს რა უნდა და მას სხვა ფორმის შესვლა უნდა თუ სხვა პრობლემაც აქვს, სხვა უჭირს, არ უჭირს ასე და ასევე ის რომ აი უნდა გავიგოთ რეალურად მართლა უნდა თუ არა პაციენტს და რაც უნდა იმის იმ შედეგის მიღება შეგვიძლია თუ არა, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება პაციენტი ამბობდეს რომ მინდა მაინც და მაინც სხვა ანჯელინა ჯოლისნაირი ცხვირი ისე რომ და თქვათ შეიძლება იმის სახეისთან საერთოდ არ ჯდებოდეს ესეთი ცხვირი და იგივე მისი ცხვირიდან არ გამოდიოდეს და უხსნით პაციენტებს რა თქმა უნდა ამ ყველაფერს და ხდება ამ ყველაფერზე შეთანხმება რომ ეუბნები თქვათ რა შედეგი შეგვიძლია მიიღოთ მისი ცხვირიდან და შესაბამისად პაციენტის საბოლოოდ იღებს რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას და როდესაც უკვე ის იღებს ამ გადაწყვეტილებას შემდეგი ეტაპი უკვე არის ოპერაციის დაგეგმვა და ოპერაციამდე გამოკვლევების ჩატარება, სხვადასხვა დამატებითი კონსულტაციების, იგივე ანესთეზიოლოგთან, კარდიოლოგთან და შემდეგ უკვე უშუალოდ ოპერაცია. ანალიზები თუ არის რაიმე საჭირო, რაც უნდა გავიკეთოთ, თქვათ აი მაგალითად ოპერაციამდე და კონკრეტულად რა წესი უნდა დავუწყოთ ზუსტად იმ ოპერაციის დღეს, თუ არის რაიმე ასეთი განწესი, ასე თქვათ, განაწესი, რაც უნდა გავითვალისწინოთ. კი, ანალიზები რა თქმა უნდა აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენი გეგმიური ოპერაციები და ვთქვით, რომ მაქსიმალურად ბოლომდე იყოს გამოკვლეული პაციენტი, რომ იგივე თუ რაღაცა პატარა პრობლემაც აქვს, ოპერაციამდე მოვაგვაროთ და ოპერაციის დროს ამ დამკვიდებული დავიდეთ პაციენტის და ჩვენს. არის სტანდარტული ანალიზები, რაც ყველა პაციენტს უკეთდება, ესენი არის კარდიოგრამა, კარდიოლოგის კონსულტაცია, ასევე სისხლის საერთო ანალიზი, კოაგულოგრამა, ანალიზები სხვადასხვა დაავადებებზე, შიდზე, სიფილისზე, ჰეპატიტზე, ბ-ჰეპატიტზე და ასევე ანესთეზიოლოგის კონსულტაცია. პირველ რიგში ამ ყველაფერს რო გაივლის პაციენტი, თუ ყველაფერი რიგზეა, რა თქმა უნდა, ნუ იგეგმება პირდაპირ ოპერაციამ განთავისუფლება, თაიმე ცვლილება, ან თუ თვითონ აღნიშნავს, რომ რაღაც პრობლემა ქონია ადრე ან ახლა აქვს, ამის მიხედვით ინდივიდუალურად ხდება რას დამატებითი გამოკვლევების გამოკვლევები და უკვე ამ დამატებითი გამოკვლევების შემდეგ უკვე საერთოდ როგორ ყველაფერი მზად არის გეგმავთ ოპერაციას. რაც შეეხება ოპერაციის დღეს, ნუ ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ოპერაციის დღეს დიდიდან არ უნდა ჩამოს პაციენტმა და არ უნდა დალიოს არაფერი, ერთადერთი ეს სხვა განსაკუთრებული ისეთი არაფერი. როდესაც მოდის კლინიკაში, ნუ წვევა პალატაში, იქ ერთადერთი ის არის, რომ ნუ კეთება სინჯები, მომზადება ხდება პაციენტის ელასტიური ბეტრების ჩასმა და ჩადის უკვე საოპერაციოს და იწყება ოპერაცია. კი ბატონო. და თავარი კითხვა რაც ხშირად აინტერესებს თქვენ, ანუ რა პერიოდში არის მიზანშეწონილი სეზონს გულისხმობთ ამ შემთხვევაში, რომელი სეზონია უფრო თქვათ ოპერაციის ჩასატარებლად მისაღები და რა განაპირობებს ამას? ხშირად გვსმენია ხოლმე სეზონები და ამიტომ კი, ანუ ესეთი რაღაცა ისეთი აკრძალვა არ არსებობს, რომ აი ზამთარს თქვათ ამ დროს არ შეიძლება და იმ დროს არ შეიძლება. ნებისმიერ დროს ეკეთებენ პაციენტები, მაგრამ თვითონ ეს უბრალოდ მეტიგის კომფორტია, როცა ზაფხულში ეკეთება, ან ტამპონები აქვს ცოში და ის უფრო ისედაც რთულია და ზაფხულში ვთქვათ უფრო ჯობია ხოლმე, რომ შედარებით დიდ სეზონებზე გაიკეთო. მაგრამ ეს შეიძლება ისქოს სანდახან კერიკითაც ხდება, იმიტომ რომ ხალხის უმეტესობა ვთქვათ შეგულება ზაფხულში აქვს, უნდა რომ ამ დროს მოასწრონ ოპერაცია და უფრო ბევრი იკეთებს ხოლმე ზაფხულში. ამიტომ ეს შეზღუდვა ნამდვილად არ არის, მაგრამ თავი ამ წელს ცოტა მეტი დისკომფორტი.
რენერი შეზღუდო ამ ხოლმე. ზოგადად სირთულეზეც რო ვისაუბროთ, აი რამდენად რთული ოპერაცია არის ეს ცხვილის რაც შეეხება და ხანგრძლივობა რა პერიოდით შეიძლება გახანგრძლივდეს, აი რამდენი საათი შეიძლება დაჭირდეს ცხვილის ოპერაციას. სირთულეს რაც შეეხება, პლასტიკურ ქირურგიაში ერთ-ერთი ყველაზე რთული ოპერაციები იქნება რინოპლასტიკები. მაგრამ ესეც არის აი ყველა წვირი რა თქმა უნდა განსხვავდება ერთმანეთისგან, იმითაც ვთქვა პირველად უკეთებ ოპერაციას თუ მეორედ და ასევე ვთქვა ტრავმა მიღებული აქვს რა ზოგიერთ პირველადი წვირია, მაგრამ ისეთი სერიოზული ტრავმა და განსაკუთრებით სპორტსმენებში ახალმა ის რომ ისეთი სერიოზული ტრავმა და ისეთი სუნთქვის შეზღუდვა რომ საკმაოდ რთულია ამის აღდგენა. შესაბამისად დროც იმის მიხედვით არის როგორი სირთულის წვირია, 2 საათიდან შეიძლება 5-6 საათამდე გადაზარდეს. და ეს იმასაც არის დამოკიდებული ასევე რეკონსტრუქციების დროს სპილის სტილების საკმარის გარეშე და შეიძლება მოხდეს დამატებით მეტი სტილის აღება და შესაბამისად დროც იწელება უფრო მეტ ხანს სპილდება და რა მაქსიმუმი ალბათ 8 საათია. ტრავმებთან დაკავშირებით ახსენეთ და მინდა გითხოთ რა პერიოდის შემდეგ შეიძლება თქვა ჩაიტაროს ოპერაცია სპორტსმენების შემთხვევაში თუნდაც და შედარებით ხოლმე როცა ავარია ხდება და აქირებენ ტრავმებს და მე უხდება თქვათ ოპერაციის ჩატარება ცხვირის თუნდაც ამ შემთხვევაში. როდის არის რეკომენდირებული ტრავმის მიღები და რამდენ ხანში აი ასე კონკრეტულად თუ არის გაწერილი თქვათ თვეები, კვირეები? აი ესე კონკრეტულად არ არის და თან გააჩნია ტრავმას თქვათ, როდესაც ღია ტრავმა იმ შემთხვევაში მაშინვე უნდა მოხდეს აღდგენა და გიფსის დადებაც, ეს ზედაც თქვა სახეს ქირურგები აკეთებენ ხოლმე ამას თქვათ, თუ ღია ჭრილობაც არის, რა თქმა უნდა იმ მომენტში უნდა აღდგეს. როცა უკვე შეხორცდება და ყველაფერი ჩამოყალიბდება, მერე უნდა ინახოს რამდენად იმ მომენტში სწორად მოხდა ღების ჩასწორება და კიდე ჭირდება თუ არა დამატებით ჩაევა. და სპორტსმენების შემთხვევაშიც, ანუ მალევე შეიძლება პლასტიკური ოპერაციის გაკეთება, მაგრამ სპორტსმენებთან ერთადერთი სირთულე ის არის ხოლმე, რომ თქვა მერე შეზღუდვები რო ზოგიერთი ამბობს, რომ მნიშვნელობა აქვს დავიკეთო ცვირი, თუ თქვა ვერ დავიცან რეკომენდაციას და მაინც იგივე სპორტის დროს შეიძლება მალევე ტრავმა მიიღოს და ეს ბევრად უარესია, ვიდრე იქამდე მიღებული ტრავმა, რასთან ჯერ შეხორცებული არ არის და იმ დროს მიღებულმა ტრავმამ შეიძლება უფრო უარესი გამოიწვიოს. ასაგებია. და ხშირად არის თქვენს კი ახსენეთ მეგან მეორებით ოპერაციის ჩატარება. შეიძლება მე მომწოს რაღაცა კონკრეტულად ცხვირი, მაგრამ რო გავიკეთე ოპერაცია, თქვა არ დაუჯერე და მაინც გაკეთდა ისე როგორც მე მინდა, ვერ მივიღე ის შედეგი რეალურად დადგა სხვა. რა შეიძლება თუ არა ხელახლა ჩატარება ოპერაციის, რამდენ ხანში ეს უკვე რა პერიოდში და თუნდაც გაკეთებული ცხვირი თუ თქვა დამიზიანდა აი ამ დროს როგორ ხდება კიდე ოპერაციის გაკეთება? და დროის ხანგრძლივობით. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს, მაგრამ აი თავდაპირველად როდესაც ხდება ცხვირის ოპერაცია, ეს ერთი წელი მინიმუმ უნდა რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდეს შედეგი. შეშუპება ყველაში განსხვავებულად არის და თავია რა თქმა უნდა პაციენტებს რო ახალი ცხვირი აქვს დაინტერესებს, ნუ ყოველ დღეს არ შეყვებიან რა თქმა უნდა და სხვადასხვა მხარეს შეიძლება იყოს ასიმეტრიულად შეშუპებული, ყალიბდება, იქხოვდება, იცვლება მუდმივად განსაკუთრებით პირველი დღეების განმავლობაში. რამის გამო შეშია ხოლმე პაციენტებს და გონიათ რომ დეფორმირებულია და ითხოვენ ხოლმე მაშინვე რომ აი ეს მეორე ჩარევამი და არ არის ისეთი, არ არის ჩამოყალიბებული იგივე წვეტი, ძალიან ხან შეიძლება იყოს შეშუპებული და ეს გაკუთვნებული ის რო ვთქვათ და შემდეგ როცა შეშუპება ხდება, ხელდება და იღებს საბოლოო ფორმას დაახლოებით ერთ წელში. და ამიტომ ერთ წელზე ნაკლებ დროში რეკომენდირებული არანაირად არ არის ოპერაციის გაკეთება, უნდა გავიდეს ეს ერთი წელი, მოხდეს ყველაფრის ჩამოყალიბება და რეალურად შეხედოთ თქვათ რა შედეგი ჩატარდა და თუ ერთ წელს მერე მართლა არის რამე დეფორმაცია, ან თუ შეიძლება დეფორმაცია არ არის, მაგრამ უბრალოდ პაციენტს ისეთი სწორი არ მოწყოს და უნდა რაღაცა განსხვავებული, რა თქმა უნდა, კეთდება ჩარევა და ნუ არანაირი პრობლემა ამ თუ არ არის, ხოლმე კორექცია კეთდება ჩოვით. კი ბატონო, ან გართულებები თუ მოყვება ხოლმე და რა გართულებები შეიძლება განვითარდეს სწორის ოპერაციის ჩატარების შემდეგ? გართულებები რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ იყოს. ერთ-ერთი გართულება შეიძლება იყოს სისხლდენა. სისხლდენა შეიძლება იყოს თქვათ როგორც ოპერაციის დროს, ასევე ოპერაციის მერეც. ოპერაციის მერე პერიოდში თავიდან რა თქმა უნდა ტამპონებია 3-4 დღე და შეიძლება ტამპონების პერიოდში იყოს ოდნავი სისხლდენა და ეს სერიოზული აფერია რა ხოლმე, ან თანდახან ისე თქვათ ტამპონის ამოღების მერე ისე მოდის სისხლი. ნუ მათეც მოგვარებადია,
ამ შემთხვევაში არ მისევიდება ტამპონები, ასევე არსებობს სხვა მედიკამენტები, რომლებიც გადასმართება და სისხლდენის შეჩერება ხდება. ეს მოიცავს სერიოზულ გართულებას არ წარმოადგენს. ასევე შესაძლებელია იგივე ეს დეფორმაციაც გართულებებშია. და არის კიდევ ძალიან სერიოზული ის, რომ ხანდახან პაციენტს აქვს კანის სისქეზე დამოკიდებული, თუ აქვს ძალიან სქელი კანი, ამ შემთხვევაში ძალიან არის შეშუპებული და შეიძლება ორი წელი ისე გავიდეს, რომ ეს შეშუპება ჯერ კიდევ არ ჩაცხრეს და არ იყოს მისაღები პაციენტისთვისაც და ისედაც საკმაოდ რთულად მისაღები იყოს სასურველი შედეგი და ამ შემთხვევაში დამატებით ჩაიოთ რაკეთებს. დისკუტანასთან დაკავშირებით მინდა გიხდა ეს სახში მოგვარებადი არის თუ უნდა მივმართოთ ექიმს ამ პერიოდში როცა თქვა ჩემნიშნა რომ სახში ვარ წამოსული თუ მაშინ მოხდა კი ესე იგი ერთი დღე ყოველთვის შეება პაციენტი და მეორე დღეს შეება ხოლმე მის სახში გაწერა და რა თქმა უნდა მას აქვს ექიმის ტელეფონის ნომერი რომელსაც რაღაცა პატარა პრობლემაც კი ან რამე შეკითხვა აქვს ნებისმიერ დროს ვირეკავენ და ნუ როდესაც რეკავენ ხოლმე პირველ რიგში ვეკითხებით რომ აი თქვათ როგორი სისტემა არის და გამოგზავნოთ ფოტო და ვიდეო რომ დავინახოთ რეალურად არის თუ არა იმიტომ რომ ხანდახან თქვათ ის წეთის რო იყოს შიში აქვს და გონიათ რომ რაღაცა სერიოზული ხდება ამიტომ ხდება ამის შეფასება დალაპარაკებით და ვიდეოს ნახვით და თუ მართლა რეალური რაღაცა კლინიკაში ყოველთვის არის მორიგი ექიმის და ჩვენს ნებისმიერ დროს მივდივარ თუ რაღაც სერიოზული ხდება და ისეთია რომ ჩარევაჭირდება რა თქმა უნდა ბრუნდება პაციენტი კლინიკაში ჩვენს მივდივართ და იმის მიხედვით თუ როგორი სისხლენაა ხდება შესაბამის ჩარევა და მოგვარება პრობლემა გასაგებია. ნაკერებთან დაკავშირებით მინდა კიდე გითხოთ, ანუ რამდენ ხანში შეიძლება რომ ხდება უკვე ნაკერების მოხსნა და ეს პროცესი როგორი არის ზოგადად? რამდენად რთულია მткиვნეული როგორ არიქავენ ამას? და კონსულტაციები რამდენ ხანში ერთხელ უწევთ ოპერაციის შემდეგ ექიმთან? რა პერიოდით მიმდინარეობს ეს? რამდენი შეიძლება ვიარო თქვა ექიმთან უკვე ოპერაციის შემდეგ? ნაკერებსაც შეეხება მეშვიდე დღეს ხდება ნაკერების მოხსნა, ეს არაფერი სერიოზული არ არის, რატომღაც ყველა პაციენტს რაღაც შიში აქვს ხოლმე. პირველი კითხვა ყოველთვის საერთო ხوار მეტკინება, მტკივნეული ნამდვილად არ არის, ნუ საოდნავ დისკომფორტი არის, მაგრამ მტკივნეული ნამდვილად არ არის. ორნაირი ნაკერების დადება ხდება, არის ორტოვანზე გაწოვად ნაკერი მოხსნა არ ჭირდება და თავის მოძრება და მეშვიდე დღეს იხსნება არაგაწოვადი ნაკერები. ძალიან დროის მეტად რამდენიმე წუთი ჭირდება სხვა ნაკერების მოხსნას და არაფერი სერიოზული არ ხდება. რა შეიძლება ვიზიტებს, ანუ ეს ნაკერების მოხსნის მერე არის უკვე ფიქსის მოხსნა დაახლოებით ორ კვირაში და ამის მერე პირველი წეს მანძილზე პაციენტი მოძიოთ და მოუძეს კონსულტაციაზე მოხდეს შეფასება როგორ მიმდინარეობს შეფორტების პროცესი შეშუპება ჩაცხრება თუ არ ჩაცხრება და როგორ აყოლაფერი არის 1 თვის თავზე 3 თვის თავზე 6 თვის თავზე და 1 თვის თავზე ეს არის სტანდარტულად მაგრამ თქვათ შუალედებში თუ რაღაცა ამ პაციენტს არ მოწონს თუ რამე აწუხებს თუ რამე შეკითხობს რა თქმა უნდა უფრო მეტი სიხშირითაც შეიძლება იგივე ჯერ ტელეფონით რო კონტაქტებიან და შემდეგ უკვე თუ რამე სანახავი მოდიან და შესაბამისად გავაგზავნებთ ფუნქციას გასაგებია და ყველაზე მთავარი პროცესი, ასე ვთქვათ, უკვე ოპერაციის შემდგომი პერიოდი. აი, როგორ უნდა მოიქცეთ, გაფრთხილება როგორ ხდება? რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ უკვე ოპერაციის შემდეგ პაციენტებს? გაფრთხილება, ნუ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს პირველი ერთის მანძილზე, რომ ეს არ შეიძლება ფიზიკური დატვირთვა რა თქმა უნდა არ შეიძლება, ასევე არ შეიძლება მზეზე სიარული, არ შეიძლება გარუჯვა, არ შეიძლება ასევე საფალის გაკეთება. პირველი ორი კვირის მანძილზე ასევე არ შეიძლება ალკოჰოლის მიღება და გაზიანის ასმელების მიღება. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, უნდა გაუფრთხილდეთ იმ კონტექსტში, რომ ას ტრავმები არ უნდა მოხდეს ახალმა ოპერაციებზე და ნუ რა თქმა უნდა არც მერე. და ნუ ზამნიშნულოვანი ამას ვაფრთხილებთ რომ განსაკუთრებით თქვა ვისაც პატარა ბავშვი ვიყავს ხანდახან ამბობენ რომ აი ჩემთან ზინავს პატარას და თქვა გავხნა იმიტომ რომ შეიძლება ხელია მომაწყოს და შემოაწყოს ეს ძალიან ცუდია იმიტომ რომ იმ შემთხვევაში შეიძლება არც მოხდეს არანაირი ინფორმაცია თქვა შეიძლება ტრავმა მოხდა და იმ დროს არაფერი მაგრამ რაღაცების მერე უკვე თქვა არასწორად მიხდეს მაგრამ ამიტომ აუცილებელია ამ ყველაფრის დაცვა, რომ მხოლოდ ოპერაცია საკმარისი არ არის, რომ მიიღოთ ის შედეგი, რაც მინდა ჩვენს და პაციენტს. გასაგებია. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც ხშირად აწუხებთ ხოლმე ქალებსა, თქმა უნდა, ოპერაციის შემდგომ ორსულობის პროცესი რამდენ ხანში შეიძლება, ამიტომ რომ ეს არ ვიცი მითია თუ რეალობა, რადგან ქალებს ეს კითხვა ხშირად აქვთ, ფორმა შეიძლება შეიცვალოს ორსულობა ოპერაციის შემდეგ ანუ თვირმა.
არა, ამ ხელ შეზღუდვა არ არის, ნუ ახლა თქვა უნდა ახალ ოპერაციაზე არ რეკომენდირებული დაუსრულება, მაგრამ ზოგადად, ანუ ცხვირთან დაკავშირებით ოსლობა ნეტ ოფისში არის, ამ ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება არც ოსლობა იგრძნობა და არც აპირებს ზოგიერთ სხვა პლასტიკურ ოპერაციას, რა თქმა უნდა, ეხება ეს, მაგრამ ცხვირთან არანაირ კავშირში არ არის, არანაირ ფორმა არ იცვლება. უბრალოდ ამ ჯობია, რომ უკვე ცხვირის ოპერაცია კარგად იყოს ჩამთავრებული, იყოს რეაბილიტაციის პროცესი, თვითონაც სუსტად არ იყოს, იმიტომ რომ ოპერაციის მერე ორგანიზმი მაინც სუსტად არის და რაღაც პერიოდი ჭირდება, რომ აღიდგინოს, ამიტომ ჯობია, რომ ეს ყველაფერი ну, вот это чамтаврон да, შემდეგ დაასრულებენ. გასაგებია. და ბოლოს მინდა გითხოთ, ეს აქტუალური თემაა, ვაქცინაცია ჩვენს ქვეყანაში. და პანდემია, რომელსაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გამოსავალი არის ვაქცინაცია, რომელსაც ვებრძოლებით მთელი მსოფლიო და მინდა გითხოთ, ვაქცინაციის შემდგომ რამდენ ხანში შეიძლება ოპერაციის ჩატარება წვირის ამ შემთხვევაში? თუ არის ესადმე გაწერილი და თუ არის რეკომენდირებული? ვაქცინაციის შემდგომ ორკვირაში უკვე შესაძლებელია ოპერაციის გაკეთება, ამხრივ არანაირი შეზღუდვა არ არის და ასევე ოპერაციის შემდგომაც არანაირი შეზღუდვა არ არის, იგივე დაახლოებით ორკვირაში. იმას ორკვირა იმიტომ, რომ ვაქცინაციიდან რაღაც პერიოდი ჭირდება, რომ ანტისხეულები გამომუშავდეს და ჯობია, რომ პერიოდი დასრულდეს და მერე გაკეთდეს ოპერაცია. და ოპერაციის შემდგომაც ეს რეაბილიტაციის პერიოდი და სისუსტე რო არ იყოს, ამიტომ შემდგომ არანაირი პრობლემა არ არის. და ჩვენ ძალიან ბევრი პაციენტები ყავს ასევე ვაქცინირებულები და ასევე ოპერაციის მერეც იკეთება, ნამხელ არანაირი პრობლემა არ ყავს, ასე რომ შეუძლიათ თავისუფლად გაიკეთონ ვაქცინა. გასაგებია. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ დრო გამონახეთ და ჩვენს გადაცემაში ჩაერთეთ. საინტერესო აქტუალური თემა არის საქართველოში და არა მარტო საქართველოში ყველაზე მოთხოვნადი ოპერაცია. და მე ჩემს მენელ შევახსენებ, რომ დღეს გადაცემაში საუბრობდით რინოპლასტიკის შესახებ, ანუ ცხვირის ოპერაციის შესახებ, როგორ უნდა მოვითქცეთ ცხვირის ოპერაციის ჩატარებამდე, გაკეთების შემდგომ პერიოდში როგორ უნდა გაუფრთხილდეთ თავს და როგორ უნდა დავიცვათ ზოგადად წესები და რეკომენდაციები. ამ და სხვა საინტერესო კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კუზანოვის კლინიკის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკაჩიშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ, ლიკა, დაგემადლობთ თქვენ.